თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორის მოვალეობის შემსრულებელის არჩევნები გაიმართება. 1311 ამომრჩეველი და 4 კანდიდატი. რას პროტესტებდა ერთ-ერთი პროფესორი, ვინ გაიმარჯვა და ვინ შეასრულებს რექტორის მოვალეობას, ბოლო ინფორმაციით გენო სიყმაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გენო, მოგესალმები და გისმენთ. მაგას უბოლო ინფორმაციით დავიწყებს, რომ რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი თუ ვინ გაიმარჯვა დღევანდელ არჩევნებში. ეს არის დარიჯან თვალთვაძე. შეგახსენებთ, რომ დარიჯან თვალთვაძე არის პროფესორი, რომელიც ამავე დროს იკავებდა უკვე ყოფილი რექტორის ლადო პაპავას მოადგილის თანამდებობას და ის სწორედ ის შეასრულებს მომავალი თვეების განმავლობაში უკვე რექტორის მოვალეობის შემსრულებლის პოსტზე დაიკავებს ადგილს და შეასრულებს ამ თანამდებობას. მან ამ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ განაცხადა, რომ ეს მისთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ამჯერად ახალ პოსტზე მისი უპირველესი გამოწვევა უკვე რექტორის არჩევნების ობიექტურად ჩატარება არის და სტაბილური გარემოს დაპირდა ის ზოგადად ინსტიტუტს. დღევანდელი საარჩევნო გარემო შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ჩვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა, იმდენად რამდენადაც არ ყოფილა არანაირი ექცესი და არ დაწერილა არც საჩივრები. დღევანდელ არჩევნებში მონაწილეობის უფლება სულ 1311 ადამიანს ჰქონდა, თუმცა არჩევნებზე მხოლოდ 970 გამოცხადდა. დღევანდელ არჩევნებს ასევე აკვირდებოდა 16 ინდივიდუალური პირი და 4 არასამთავრობო ორგანიზაციიდან წარმომადგენლები. ამომრჩეველთა საერთო რაოდენობა შეადგენდა 1311 ამომრჩეველს. აქედან არჩევნებზე გამოცხადდა 967 ამომრჩეველი. მოგეხსენებათ, უნივერსიტეტში დადგენილი წესების თანახმად გამარჯვებულა თითოეულა კანდიდატი, ვინც მიიღებს არჩევნებზე გამოცხადებული ამომრჩევლების ხმების უმრავლესობას. აღნიშნული ხმების უმრავლესობა 526 ხმა მიიღო დარიჯან თვალთვაძემ. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მთავარი არის, რომ ეს პროცედურა დამთავრდეს მშვიდ გარემოცვაში, ობიექტურად შეჯამდეს შემდეგ შედეგები და უკვე უნივერსიტეტმა შეძლოს თვალჩვეულებრივ რეჟიმში გააგრძელოს საქმიანობა. მიუხედავად იმისა, რომ დღევანდელი არჩევნები ექცესების გარეშე მიმდინარეობდა, ზოგადად საარჩევნო პროცესი მაინც გააპროტესტა ერთ-ერთმა პროფესორმა, ეს გახლავთ თამას კილაძე, რომელიც ილია ვიკოს სახელობის გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტის თანამშრომელია. ის აცხადებს, რომ მას და კიდევ დაახლოებით 200-მდე სხვა თანამშრომელს არ მისცეს უფლება, რომ დღევანდელ არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. რაც შემდგომ უკვე ლადო პაპავამ განმარტა, მან განაცხადა, რომ დეკემბერში პარლამენტმა მიიღო სპეციალური კანონი, რომელიც სამეცნიერო ხარისხი განუსაზღვრა მხოლოდ ინსტიტუტს, უნივერსიტეტს, ანუ თესეუ შემოერთებულ ინსტიტუტებს, ხოლო იგივე ილია ვიკოს სახელობის ინსტიტუტი კი თავიდანვე იყო დაქვემდებარებაში თესეუსი, რის გამოც მათ დამოუკიდებლობა არ აქვთ და შესაბამისად მათი წარმომადგენლები ვერ მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ამის გამო თამას კილაძე აცხადებს, რომ ეს არჩევნები არის არალეგიტიმური და გარკვეული პროფესორის ხმები იკარგება. ჩემი პროტესტის მიზეზი გახლავთ ის, რომ ორ უძველეს ინსტიტუტს, რომელიც თავიდანვე მიერთებული იყო უნივერსიტეტში, ეს არის ილია ვეკუას მიერ დაარსებული გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტი და 25 წლის წინ დაარსებული მაღალი ენერგიების ფიზიკის ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომლებს აუგრძალეს არჩევნებში მონაწილეობა. შედეგები, რომელიც გამოცხადდება, ხო? 150 კაცის თვალსაზრისით არ არის გათვალისწინებული ამ შედეგებში. ამიტომ ეს შედეგები, რა თქმა უნდა, არის დამახინჯებული. რახან დამახინჯებული, ამიტომ შედეგები და თელიანად არჩევნები არის ხალბი. სამწუხაროდ ორი ინსტიტუცია, რადგანაც კანონმა მეცნიერის სტატუსი მიენიჭა დეკემბერში მიღებულმა კანონმა, პარლამენტის მიერ მეცნიერის სტატუსი მიენიჭა მხოლოდ შემოერთებულ ინსტიტუტებს. თუმცა ეს ორი ინსტიტუტი, რომელიც შევა, კარაფით შემოერთებულ ინსტიტუტებს არ ჩამოვიდა. შეგახსენებთ, რომ დღევანდელ არჩევნებში გამარჯვებული პროფესორი დარიჯან თვალთვაძეა. დღევანდელ არჩევნებში სულ 4 კანდიდატი იღებდა მონაწილეობას, გამარჯვებული კი საკუთარი მოვალეობის შესრულებას უკვე 9:00-ის შეუდგა. ეს კანონით არის განსაზღვრული.